საქართველოში ყოველი 100,000 ადამიანიდან 562 პრობაციონერია და ამხრივ ჩვენ ევროპაში ერთ-ერთ მოწინავე სახელმწიფოდ ვითვლებით. საქართველო მესამე ადგილზეა ევროპაში პატიმრების რაოდენობითაც და ჩვენ მხოლოდ რუსეთი და თურქეთი გვისწრებთ. როგორია ქართული პრობაციის სისტემა? რა ძირითადი გამოწვევები და პრობლემები აქვს მას? სამწუხაროდ საქართველოში პრობაციის სისტემა ძირითადად ორიენტირებული არის პრობაციონერის კონტროლზე, რაც გამოიხატება ხოლმე მათ მობილიზებაში საარჩევნოდ ან და დანაშაულის ბრძოლის კუთხით მათ იძულებით თანამშრომლობაში. ამ დროს კი უგულებელ ყოფილი არის პრობაციონერების ინდივიდუალური საჭიროებები და მათი მხარდაჭერის გაძლიერების მექანიზმები. ჩვენ მიერ ჩატარებულ მოკვლევამ აჩვენა, რომ ნარკოტიკულ დანაშაულში მსჯავრდებული ადამიანების აბსოლუტური უმრავლესობა დანაშაულის ჩადენის მომენტში იყო უმუშევარი. პრობაციის სისტემა კი, როგორც წესი, უგულებელ ყოფს ამ ადამიანების სოციალური, ფსიქოლოგიური გაძლიერების საჭიროებას, მათ მიმართ სამედიცინო, ჯანდაცვითი თუ რესოციალიზაციის პროგრამების გამოყენების აუცილებლობას. მეტიც, ნარკოტიკულ დანაშაულში მსჯავრდებულ ადამიანებს დამატებით სასჯელად ხშირად ეფარდებათ ხოლმე ჯარიმა, ასევე მათ ეზღუდებათ კონკრეტული საქმიანობის განხორციელების უფლება, რაც კიდევ უფრო ართულებს ამ ადამიანების სრულყოფილი რესოციალიზაციის შესაძლებლობებს. პრობაციის ეროვნულ სააგენტოში ზრუნვაზე და მხარდაჭერაზე ორიენტირებული რესურსების აშკარა დეფიციტი არის. მაგალითად, მთელი ქვეყნის მასშტაბით ჩვენ მხოლოდ 49 სოციალური მუშაკი და 20 ფსიქოლოგი გვყავს, რაც თავისუფლად ართულებს ამ ადამიანების დატვირთულობას და მათი მხრიდან ხარისხიანი სერვისების მიწოდებას. ნიშანდობლივია, რომ საქართველოში პრობაციის პროცესი მსჯავრდებულების საკმარისი ჩართულობით და თანამონაწილეობით არ გამოირჩევა. მაგალითად, ნაკლებად არის გათვალისწინებული პრობაციონერის აზრი იმასთან დაკავშირებით, თუ რა ტიპის საჭიროებები აქვს მას, რომელ პროგრამებში ჩართულობა უზრუნველყოფდა მის სრულყოფილ და ხარისხიან რესოციალიზაციას. საბოლოოდ შეგვიძლია ვთქვათ, რომ პრობაციის სისტემა საქართველოში არ ემსახურება მის უმთავრეს მიზნებს: მსჯავრდებულის ტრანსფორმაციას, მის მხარდაჭერას და გაძლიერებას და იმ სოციალური კონტექსტის ცვლილებას, რომელიც ხელშემწყობია დანაშაულის ჩადენის. შესაბამისად, საქართველოს პრობაციის სისტემა და პოლიტიკა საჭიროებს ფუნდამენტურ გარდაქმნას.